და მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდა გიორგი წამოლაძე და როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ ისევ ციხიდან გაქცევის ვიდეოს მეორე ეპიზოდს და რა გინდა ბიჭო, შენ შემომაგზავნეს ბიჭო, რომ რინგი იწყებაო და გადი დროზე. ვაიმე, რინგი იწყება, წამოდი ლუკა, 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 ლუკა. წამოდი, რინგი იწყება, მალე. წავედით. კოი, მოდი ვარ. მალე, მალე, მალე. წალით რინგი დროზე. წამოდი მალე, გამოიქეცი. მოდი ვარ. ნეტა ვინებს ვაჯიბრებით? კალბატონებო და ბატონებო. ბატონებო, დღეს გაიმართება რინგი ციხის წაგებული კვდება, როგორც იცით. მოგებული კი შემდეგ ეტაპზე გადადის. და შევეგებოთ. პირველი ერთმანეთს დაუპირისპირდებიან. პირველი ერთმანეთს დაუპირისპირდებიან ლუკა. ოპა, ლუკა, შენ ხარ? ხო. და ლუკას დაუპირისპირდება ეგვიპტიდან ჩამოსული. ვაიმე, ჩავარდი. ეგვიპტიდან ჩამოსული დაპატიმრებული ლემბორდა. ვინო ლემბორდაო? კაი, აი ლემბორდა. ჩახტი, მიდი მაუგე, ლუკა, ლუკა. დასხეთ. და დაიწყო. მიდი, მიდი. დასხე, სად წავიდა? ლემბორდა გაიქცა, დაიჭირე. დავიჭირეთ ლემბორდა და დაიწყო. წავიდა, ჩხუბია. მოდი აქ. არ ამკლავს. ვაიმე, რა ხდება? ამაზე უყურე, დანა არა მოიღო? დანა? და გამარჯვებულია ლუკა! ბრავო, მიულაცოთ ლუკას. ყოჩახ ლუკა, ყოჩახ, ყოჩახ. ობორო ბიჭო, ობორო. შემდეგი ერთმანეთს დაუპირისპირდებიან გიორგი და ლეკო. დაიწყეთ. მოდი აქ, მოდი აქ. სად წავიდა? და გამარჯვებულია გიო! რა? კარგი ხუმრობ, ეს იყო ისა რა ქვია, მოჩვენება პროსტა. რას მეღადაოებით ბიჭო, მოდი ახლა შემახვა. ეხა ბიჭო მოვიდა ლეკო, დაიწყო ჩხუბი. ერთი, გადააგდო რინგი და შემდეგ პოლიციელებმა დაუშვეს და გამარჯვებულია გიო! ბიჭო, თქვენ რატო ურტყავთ, ა? რა, იმიტომ რომ დანა მოიღო და გინდა მოეტალი ბიჭო. რა დანა მოიღო, რას მატყუებ? პოლიციას ნუ ურტყავ. კაი ლუკა, გავანებ, დებილები ესენი. დღევანდელი რინგი დამთავრებულია. სო ეს იყო ორი ბრძოლა იყო მარტო? თქვენ სადამ თქვენ გაიხვიძებდით, ბევრი ბრძოლა იყო და მორჩა. ნახვამდის, გისრულებ ჯილინებისას. კარგი და რამე ვარჯიშები არ არის? ხვალ იქნება უკვე ვარჯიშები, დაიძინეთ კაცო. ორა დებილობა ბრძოლები იყო ხო ლუკა? ჰა ბიჭო, აი ხო ვერ გავიგე რა. დებილები. კაი, შედი ერთია. ვერ არიან კარგად. კარგი, ხვალ ანუ ვარჯიშებია რაღაცა. გარდა სამუშაოები. კაი, წავედით, წავიძინეთ მოკლედ. ერთი სული მაქვს როდის გათენება, რომ იმას ვქნათ, რა ქვია, რაღაცაები გავაკეთოთ ხო ლუკა? ხო ბიჭო, იმენო. კაი, ძილინებისა დაწექება. აუ, გავიღვიძე, სამუშაო გვაქვს ეხა ლუკა! ლუკა! გაიღვიძე, აი. ო, რა გინდა? სამუშაო გვაქვს, წამო ლუკა. მოვდივარ, მოვდივარ. წავედით, ეხა უნდა ვიმუშაოთ. ვახ, მალე თორე გვეჩხუბებიან. მოვდივარ კაცო, მოვდივარ. აუ, მერე შევჭამოთ კიდე რა, პური მაქვს მარტო, მეტი არაფერი მაქვს. წამო, წამო ლუკა. მოვდივარ, დამელოდე. წამო, მოდი, მოდი მალე. ოხ, დროზე. აუ, მერე რამენაირად იქნებ გავიექცენ ამ დამპალი ციხიდან. ინა ამ დამპალი ცეღნე გავიქცეთ მოკლედ. ჰო ბიჭო რა. აი ესო საბუშო უკაცოდ. კი ბიჭო, ეგ უნდა გატეხოთ. ის უნდა გატეხოთ? კი, ეგ უნდა გატეხოთ და მერე უნდა ჩადოთ, შესჭირე წავიღებთ. აუ რამდენია და რითი გავტეხოთ? მან დევს და მერე ეგენი ჩააწყეთ ბიჭო, თორე რამე არ მიქარო, თორე ეგრევე დაგაპატიმრებთ მაინც ვერ გაიქცევთ. კაი, დავიწყეთ ლუკა, მიდი. კარგი, დავიწყეთ. რასაც გატეხავთ ჩესტში აუცილებლად. კაი. გავტეხოთ ეს დაიმუნდები. ო რამდენი ფულია? იქნებ სადმე ვინმე იყოს და მივცეთ, მაგრამ არავინ არა. ზდაროვა ლუკა. სტურო. მე ვჭამოთ ბიჭო, აუ სუმტრიანი ვარ, ეს რა არის? მეც ბიჭო, ეს რა ჯადობა ეს რა არის, კაროჩე. ეს შენ რამდენი გაქვს? მე მაქვს 32. მე 18 მაქვს. ოპა, გავტეხოთ ესე ყველაფერი. კარგი ბიჭები ხართ, კარგი ბიჭები. დროზე ჩაყარა ყველაფერი რაც აგაქვთ, სიმონ. ჩაყარე, მიდი ლუკა, აღარ ასო, აი ესენიც და. კარგი ვყრი. დავდოთ მოკლედ. დაიმონდი დადე და შევაერთო დაიმონდები ერთად, მიდი. დადე. კარგი. 60 ზუსტად 64-ია, არა 64 და 6. რატო აიღე ლუკა? დებ, კაი. სო დავდეთ. ხო, დავდეთ, კაი. წამო მოკლედ ეხა წავიდეთ იქით რა. რა ქვია, ჭამოთ საჭმელი. კარგი ბიჭები ხართ. ვიცით რომ კაი ბიჭები ვართ. უჰუ. კარგი, ხო ქშია შენც ლუკა. ლუკა, ლუკიტო, ქშია? კი, ბიჭო, ცუდად ვარ. მე მარტო პური მაქვს. მეც პური მაქვს ხო. მერე გავიქცეთ რა, დავიღალე, აღარ შემილია ამ ციხეში. ცხოვრება იმენა. კაი, აბა, რებია. ნუ ეს ბანძობა ხორცია. ე რა არის, იგივე საჭმელებია. კაი, წამოვჭამოთ ისე. რა პრეტენზიები გაქვთ, ბიჭო, ვერ გავიგე. არაფერი არ გვდაწყნარდი. მოდი. და მე გარეთაც გავიდეთ რა. დაჯექი იქით. იგი დაჯექი. ახ, აუ რა კაია. წამო მე აღარ მშია. ოღონდ ისეთი გემრიელი იყო. კარგი, წამო. გავიდეთ აბა გარეთ. მოიცა? ე პოლიციელების ადგილი ბიჭო. აუ აქ. აგ რა გინდათ ე? არაფერი, პროსტა შემოვედი საპირფარე ვიდა. საპირფარე შეგვინდა. აქ არა საპირფარეს გადით ახლა. რებს იღებთ? არა იღო ლუკა. არაფერს, ანუ პროსტა პროსტა გვაინტერესებს სად არის საპირფარეშო. შულდია ვიღე ლუკა. შულდია აქ არის ბიჭო ლუკა. ხო და რა გაინტერესებთ? სად არის საპირფარეშო? თქვენ დებილები ხო არა ხართ? სასაცმელი. სად არის არ იცით? რა გიჭირავს ბიჭო ხელში? რა მიჭირავს? არაფერი მიჭირავს. კარგი ხო, მოგვეჩვენა. აი იქიდა რა თქვენ ოთახებში. წამო ლუკა, წამო. კარგი, მადლობა ნახვამდის. ლუკა! ხო, რორი. ბიჭო, შულდი დავითრიე მე და ისრები შენ და ჩასაცმელი შენ. კი, მეც ეგ დავითრიე. კაი, ეს ჩავიცვათ. ეს რა ჩაიცვეს? არაფერი ვიპოვეთ რა. იპოვეთ კი არა, დაგერხათ. ამ ღირს ხო ხედავ? აი შენ მოგხვდა. წამოდი ლუკა. გამიღეთო ეკარები. წამო ლუკა. ახ მოუტეხეთ იმენა უცებ. აუ ჩემი კაი, ძალიან დავიღალე იმენა ამ სამუშაოებით, ხო? უჰუ. კარგი. კაი, წავედით, მოკლედ დავისვენოთ ეხა რა. აი, სადმე წავიდეთ. აი, აქ დავჯდეთ, მოდი და დავამთავროთ ვიდეო, აქეთ მოდი, გარეთ გამო. სად მიდიხარ ბიჭო, გარეთ გამო. წამო გარეთ, სად ხარ ლუკა? მოდივარ, დამაცოდე. რა გჭირს ბიჭო, დებილი ხარ? მოდივარ, მოდივარ. რა შვება ეს კაცი ამდენი ხარ? მაგრამ